მეგობრებო, ახლა მინდა კითხოთ, თუ იცით თბილისში არსებობს თუ არა პაბლო პიკასოს ქუჩა? Pablo Picasso-ს ქუჩა? ნახან კითხულობ, ესე იგი არსებობს. არსებობს და ამ პაბლო პიკასოს ქუჩაზე სულ მხატვრები ცხოვრობენ. Მაგრამ ერთი განსაკუთრებული და გამორჩეული ოჯახია შველიძეების ოჯახი, სადაც ყველა წევრი არის მხატვარი. Და საოცრება მაცახში მოგზაურობა და უხუცესი მხატვრით, რომელიც 94 წლისა, ყველაზე ახალგაზრდა დამთავრებული, ყველას თავისი სახელოსნო და ყველა ოთახში თავისი დრო და სივრცეა, სადაც მოგზაურობა არაფერი არ ჩობს. მოდით ახლა ნახოთ ჩვენ სიუჟეტი და შემდეგ გავაგრძელოთ ისე გადაცემა. სიამოვნებით. Subizis Perdobis ert patara Pablo Picassos kuchaze mokhdebit khatrobis dasakhlebas aghmoachent sadats ukve ramdenime ateuli tselia khatrobi dit ojakhebat tskhovroben da mati shvilebi da shvilishvilebits am sakmis gamgrdzeleblebi arian uxutsesi mkhatvari am kuchaze 94 tslis Bejan Shvelidzea kartuli ferzeruli skolis ert-erti gamorcheuli tsarmomadgeneli romlis orive shvili Lia da Murtas Shvelidzeebi da aseve Sidze Mamuka Tsetskhladze მხატვრები და შთამბეჭდავი ხელოვნების ნიმუშების ავტორები არიან. Სწორედ ამ სახლის კედლებში შექმნილა ის საოცარი ნამუშევრები, რომლებიც დამთვალიერებელს ნახვისთანავე აჯადოებს. Თითოეული ხელოვანის ხელწერა კი ამ ოჯახში მკვეთრად განსხვავებული და ინდივიდუალურია. Როგორც ყველა ბავშვი, მეც ისე ვხატავდი ბავშვობაში. Უბრალოდ ცოტა უფრო მეტი ინფორმაცია მქონდა სახლის ავსე იყო ნახატებით, ალბომებით და ამ ალბომების თვალიერებით. Ერთ მშვენიერ დღეს მივხვდი, რომ თითქოს რაღაცა ამოცანა ამოხსენი. Თავიდან მეგონა, რომ იმის დახატვა, მაგალითად ლეონარდოს რო უყურებდი ან რაფაელის ნამუშევრებს, შეუძლებელი იყო. Მერე როცა დავაკვირდი, მივხვდი, რომ თლათ ესე ვერა, მაგრამ რაღაც ეს დახატო ალბათ შევძლებ მეთქი და ეს იყო ჩემი აღმოჩენა, რომ აი მომინდა რომ მეც მხატვარი გამხდარიყავი და მთელმა ოჯახმა რა თქმა უნდა ხელი შემიწყო ამაში, მამასთან დავდიოდი სახელოსნოში. Გავიზარდე მხატვრის ოჯახში და ნუ თავიდანვე საღებავების სუნი არ იყო ჩემთვის, რა ვისა რა უწყვემით, ეს იყო სახელოსნოები. სკოლიდანაც რომ მოდიოდი, ერთი სული მქონდა, რომ მამა ჩემი და სახლში დამხვედროდა, რომ არ მემეცადინა და სახელოსნო კავსაძეზე ვქონდა მაშინ, კავსაძის თუ ქუჩაზე და წავყოლოდი სახელოსნოში და ჩუმად ვიყავი ჩემთვის რაღაცებს, ნუ ხატავდი. მამამ განაპირობა ხო ჩემი დის და ჩემი მხატვრობის არჩევანი. საშემოდგომო საგაზაფხულო გამოფენები იყო ხოლმე რა, რა ადრე და მამა ჩემის ნამუშევარი ეკი, ეკი, ეკი და ის ვიყავი, ამაყი ვიყავი. ყველაზე მეტად მახსოვს მამას ფრაზა სწავლის პერიოდში, რომ მე თანჯი უტევიყავი და სულ იძახდი, რომ უნდა მე თვითონ აღმოვაჩინო რაღაცა და მამა მითხრა ერთხელ, რომ აი რა სწავლობო, მე გეუბნები პირდაპირ გამზადებულს გააკეთებ, დროში მოიგებ და მალე ახვალ წინო და ნუ ეხა ახალგაზრდა ხო იცით, თვითონ უნდა აღმოაჩინოს ყველაფერი და არ ვიცი ახლა, ვერ გეტყვით, კარგი ვქენი, თურდი ვქენი, ისე რომ ექნა როგორი იქნებოდა, როგორც მოხდა მოხდა, მაგრამ ეს თავისებური სიჯიუტე კარგიც არის და ეს ახალგაზრდობის პერიოდში შექმნილი ნამუშევრები მაგით არის ცოცხალი უფრო, ვიდრე ასაკში შექმნილი ნამუშევრები. Საკმაოდ და მიხარია, რომ ლია ვთქვათ მე და ბეჟანი არც ერთი არ ვგევართ ასე ვთვლიმე, არც შარმით და არც გამოხატულებით იმას რა. Ერთმანეთს რაც საკმაოდ ეს არის თუ კამათიც არ ქონია და თვითონ სწავლების დროს ძალიან ბევრი კამათი ქონია, ორჯერ აქ ალბათ ერთი უდნიკი გადაგდებული ფანჯრიდან უკვალურად, იმიტომ რომ რაღაცას შემისწორებდა ხელს, მე ბრაზდებოდი, რომ ეს უკვე ჩემი ნახატი აღარ არის, ჩემ სული წაიღე ჩემგან, ეს თინეიჯერობის ასაკში ალბათ. ისე და ეხლა აი შემოქმედების იმაში არ ქონია და შეუქივარ და ადრეთაც არ ემაშვებოდა, შეიძლება სხვა რამეში არ მაქებდა, მაგრამ რაღაცა აი ხატრულობაში მაქებდა სულ რო
ფიქრო ფეხლარა რაც ასაკში შევდივარ ვარყოფრო რაღაც ან მე უფრო ვაკვირდები თითქოს ჩემი ნამუშევრები მამას ნამუშევრებს განსაკუთრებით პორტრეტები რაღაცე თემს გავსება არა კომპოზიციით მაგრამ აი გამომეტყველებით ტონალობით ფერში თავის დაუნებურად თელ ცხოვრება ვფიქრობ რომ არავის არ უგავდე იმიტომ რომ ესეა საერთოდ მხატვრის ოჯახში და მეუღლეს მხატვარი რო ყავს ძალიან ადვილია რომ რაღაცის გავლენის ქვეშ მოექცე და მე ეს რო ვიცოდი ფიქრობდი რომ აი საერთოდ სრულიად საწინააღმდეგო რომ გამეკეთებია და ასეც ვაკეთებდი მაგრამ აი ბოლო პერიოდში თითქოს ემსგავსება ან მე აღმოვაჩინე ახლა და საინტერესო ფენომენია ეს მინდა რომ უფრო კარგად გავშიფრო ეს ძალიან ლამაზია ეს ორმაგი სურათი. ორმაგიროა. აი ესე რომ ვატრიალებთ ესეა, მერე ესეა. ეხლა იმათ რო ნახო. ხო და საიდან მოგივიდა ეს იდეა? იგი. ესე იგი მუზები ყავს შენ, მუზები. მუზები. შენი საყვარელი მხატვრები ვინ იყო ახალგაზრდობაში, ცეხლად? ცუცქირიძე. ცუცქირიძე, ლევან. ლევან. ვან გოგი, გოგენი, რემბრანტი. რემბრანტი. ყველა თავის რაღაცას გაძლევდა, ხო? რა თქმა. იმას ვიხსენებდი. პატარა რო ვიყავი და ესა სკოლას რო ვამთავრებ და რაღაცა ხო უნდა გამოვიდე. ხო და თქვი რომ ხატვარი მინდა გამოვიდე მეთქი და ტირილი დავიწყე. არ დამავიწყდება შენ მითხარი რომ ესო. რა გატირებს მე რომ მასწავლებელს ვერ შოვი თუ რაო? არ გახსოვ. ხო და მე კავსაძეზე წავედით, გახსოვს და იქ დავიწყე ხატვა შენი ხელმძღვანელობით. ეს ლექსი რო გაქ დაწერილი გახსოვ? ბილიკები. ჩემ წაროზე რა დაძრევით, პატრა ბილიკები. ჩემო წაროში ჩემზე წარალა თავდახრები ბილიკები ცო წარო ჩუჟუ და ჭრდილო და დაფენილო პალახებს აფრენილო წღერო შიში და აფრენილო ბატონ ბეჟანშვილიძის ნამუშევრები მე ყოველთვის მომწონდა და მიყვარდა სულ ბავშვობიდან ანუ ეს არის იმ პლიადა ჩვენი თაობის, რაზე ჩვენ გავიზარდეთ, რა აღვიზარდეთ. ანუ ეს არის ფერწერის უმაღლესი დონის ფერწერა ბატონ ბეჟანთან და ასევე იმ თაობას, ვისთანაც ჩვენ გაგვივლია, ანუ ვისი მოსწავლეები ჩვენ ვიყავით, ფაქტურად ჩვენი პედაგოგები იყვნენ და მათგან ვსწავლობდით. რა არის ისეთ უკვე გაზიარებაც აღარ არის საჭირო რა. ან რაღაცას ვხატავ, მე დავუშვათ ლია გამოივლის, რაღაცა შეხედავ, მე უკვე ხვდები მის რეაქციას. ის სიტყვები აღარ გვჭირდება რა, ერთმანეთს რო რაღაცა შესაძები სიტყვები ან რაღაცა, თუმცა რაღაცა კი რაღაცა თუცა ან ისეთი მოგვეწონება ერთმანეთს ნამუშევარი, გასაგრელია შევაქებთ ის კი. ჩემთვის ძალიან კომფორტულია, როცა გარშემო ამდენი მხატვარი ყავს. ჩემი შვილიც მხატვარია, ქალიშვილი ხელოვნებათოდნია. იმიტომ რომ სალაპარაკო არ გველევა, სულ ამ თემებზე ვსაუბრობთ. თითქოს ერთმანეთს ვზრდით ამით, ახალ ინფორმაციებს ვაწოდებთ. მხატვრობა არის რაღაც არჩევანი შენი, ოღონდ შენი კი არა, შენ კი არირჩევ. უბრალოდ რაღაც ზემოდან ღმერთისგან გეძლევა ეს ნიჭი და შენ ამას რო გძნობ, რო იგრძენი როდესღაც 20 წლის წინ 40 წლის წინ 50 წლის წინ ხო იგრძენი რაღაც ხო და აი ამის განვითარება მიდის და შენ გაინტერესებს უფრო და უფრო აი სულა იმ სიღრმეებში რა ვიცი უკვე მე და მხატვრობა ისე ვართ ბავშვობიდან ერთმანეთთან შესისხორცებული რომ წარმოუდგენელია ბუნება ოჯახი და მხატვრობა ეს არის სამი რამ რის გარეშეც ცხოვრება მე ვერ წარმომიდგენია